გამარჯობა. ამ ვიდეო ვლოგის ფარგლებში მე და ნათია გვსურს ვისაუბროთ გენდერული თანასწორობის საკითხზე, როგორც ფეხბურთში, ასევე სპორტის სხვადასხვა მიმართულებებში. მოგეხსენებათ ის, რომ ნოემბერში ქალთა საფეხბურთო კლუბი ლანჩხუთი ჩემპიონთა ლიგის მე-16 ფინალში გავიდა, რაც არამარტო ქალთა კლუბების ისტორიაში, არამედ ქართული კლუბების ისტორიაში პირველია და მათ არ გააჩნდათ ბუცები, ელემენტარული სათამაშო პირობები 4 თვის განმავლობაში ხელფასს ვერ იღებდნენ და მთელი ის პრობლემები წარმოიჭრეთ წინ, რაც წლების განმავლობაში გროვდებოდა და ნუ ვერ ახდენდა სათანადო არტიკულირებას ვერავინ საჯარო სივრცეში და გვინდა რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. სათავეები სავარაუდოდ ისევ და ისევ იმ სოციალურ და კულტურულ კონტექსტში და აღზრდის მეთოდებში უნდა მოვიძიოთ, რისი მატარებელიც არის ჩვენი საზოგადოება და რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა სფეროში განვიცდით. გოგოებს მაგალითად ყოველთვის გვეუბნებიან, რომ სპორტი და განსაკუთრებით კაცები დომინირებული ფეხბურთი ჩვენი საქმე არ არის. ეხლაც როცა ამ სტადიონზე ვიმყოფებით, ანუ ჩვენ წინ თამაშობენ მამაკაცები, ან საჯარო სივრცეში გოგოებს საერთოდ არ ჩანან. გვიწევს იმის მუდმივად იმის მტკიცება, რომ ჩვენ საჯარო სივრცეში ჩვენ გვეკუთვნის ფეხბურთის თამაში და ეს არ არის რაღაც, ეს გარკვეული პრივილეგიაა და გარდა იმ წინააღმდეგობის, რაც შეიძლება სპორტსმენს სპორტული კარიერის განმავლობაში ჰქონდეს, ჩვენ ამ წინააღმდეგობის გადალახვას გვიწევს და ალბათ მომავალშიც მოგვიწევს ბაღებში და სკოლებში, რომ მიმოვიხილოთ როგორია დამოკიდებულება სპორტის გაკვეთილების მიმართ ერთის მხრივ და შემდეგ უკვე რამდენად თანაბრად არის გადანაწილებული ყურადღება გოგონების სურვილებსა და ბიჭების სურვილებს შორის. რა თქმა უნდა, საქართველოში ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურული პრობლემები, რაც სხვადასხვა რეგიონში სკოლებს ახასიათებს, თუმცა ამ პრობლემების გარდა არის მთელი რიგი სოციალური მოლოდინები და სტერეოტიპული ხედვები, თუ ვის უნდა ეკუთვნოდეს მაგალითად საჯარო სივრცე ამ შემთხვევაში მოედანი, ვინ უნდა თამაშობდეს და ვინ უნდა დაუთმოს უფრო მეტი ყურადღება მაგალითად გაკვეთილებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ანუ ეს პრაქტიკები და ეს პრობლემები, რასაც გოგონები აწყდებიან, ქალები აწყდებიან სპორტში, ანუ საქართველოსთვის ექსკლუზიური და ახალი არ არის, თუმცა ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, სადაც ნუ გარდა სოციალური და კულტურული პრობლემებისა გვაქვს ეკონომიკური პრობლემები, გივა ლანჩხუთს რო დაუბრუნდეთ, ფინანსურად არაფერი არ გააჩნიათ, არც ინფრასტრუქტურულად. ჩვენ გვახსოვს მაგალითი, რომ ჯანო ანანიძე დაეხმარა ამ გოგონებს, ბუცებიც კი არ ჰქონდათ დაეხმარა, თუმცა ეს ქველმოქმედება რა თქმა უნდა დასაფასებელია, თუმცა ჩვენ ხვდებით იმას, რომ ეს არ უნდა იყოს ეს ქველმოქმედებაზე დამოკიდებული. აი როსენგარდთან, რომელთანაც მათ პირველი თამაში ითამაშეს, მათთვის ფეხბურთი არის პირველი პროფესიული საქმიანობა ლანჩხუთის გოგონებისგან განსხვავებით, რომელსაც მაგალითად უწევთ კიდევ სხვა პროფესიებით მუშაობა, რადგანაც მათ უბრალოდ ხელფასი არ გააჩნიათ და არსებობისთვის ბრძოლაც უწევთ. ფეხბურთის კიდევ უფრო კომერციალიზაცია ხდება, იგებს ის, ვისაც მეტი ფული აქვს, ლანჩხუთის ეს მოგება, ეს გამარჯობა და ეს მიღწევა არის რაღაცა გამონაკლისი და რაღაცა გამონათება ჩვენი ქართული რეალობისთვის. როდესაც საუბრობთ უთანასწორობაზე სპორტის სხვადასხვა სახეობაში, უთანასწორობა შეიძლება წარმოჩენილი იყოს როგორც ქალების და კაცების არათანაბარი მონაწილეობით სპორტის სხვადასხვა სახეობაში, ასევე შეიძლება წარმოჩენილი იყოს სპორტულ ორგანიზაციებსა თუ ფედერაციებში ხელმძღვანელ და გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე ქალების არსებობა ან საერთოდ არარსებობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია მედია გაშუქება, რამდენად არის ვთქვათ თანაბრად გამოყოფილი დრო იმ სპორტის სახეობების მიმართ, სადაც ქალები მონაწილეობენ ძირითადად ან კაცები დომინირებენ, ასე ვთქვათ. ფიზიკური განვითარება გოგონების ბევრად ჩამორჩება ბიჭებისას, ეს იმით არ არის გამოწვეული, რომ კუნთოვანი მასა ბიჭებს უფრო მეტი აქვს და ასე შემდეგ, ეს იმის არის გამოწვეული, რომ მაგალითად ჩვენ მიმართ მოლოდინები სულ სხვანაირია მაგალითად იგივე ოჯახში, სადაც მამები და დედებისგან ჩვენ მიმართ მოლოდინი არის ის, რომ ჩვენ აუცილებლად არ გავხდებით ფეხბურთელები, ჩვენ აუცილებლად არ გავხდებით კალათბურთელები და ეს მოლოდინები შესაბამისად ქმნის იმას, რომ მასობრივად გოგონები არ არიან ჩართულები სპორტში. მე მინდა გავიხსენო ლანჩხუთის მეკარე გაბუნია, რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ დიდი ანგარიში წააგეს გოგონებმა, 21 სევი გააკეთა, რაც მეკარისთვის არის ერთგვარი რეკორდი და ჩემი აზრით ასეთი გოგონები ქმნიან ჩვენ რეალობას, ასეთი გოგონები ცვლიან ისტორიას. სხვადასხვა მონაცემის თანახმად გოგონები დაახლოებით 14 წლისთვის
ფეხბურთის თამაშს თავს ანებებენ და ამას შეიძლება ძალიან ბევრი მიზეზი ჰქონდეს. ერთი და მთავარი უპირობოდ არის სოციალური სტიგმა და ის განწყობები თუ ის სტრესი, რაც ახლავს საქართველოში გოგონებისთვის ფეხბურთის თამაშს. ეს არის დამოკიდებულება ოჯახის წევრების მხრიდან, მეგობრების მხრიდან, თუ უბრალოდ ნაცნობ მეზობლების მხრიდან. მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ არ არის თანაბარი ანაზღაურება და ხშირად საერთოდ არ არის ანაზღაურება გოგონების ფეხბურთის შემთხვევაში. თუმცა ეს არ არის რაღაც ქართულად ქართული პრობლემა. მაგალითად, მახსოვს ნოვაკ ჯოკოვიჩის განცხადება, რომელიც ამბობდა, რომ ბიჭები მამაკაცებს უფრო მაღალი ანაზღაურება უნდა ჰქონდეთ ქალებთან შედარებით, რადგანაც მამაკაცური ჩოგბურთი უფრო სანახაობრივია ვიდრე ქალების. და თუმცა რაც ყველაზე საყურადღებოა, მის ამ განცხადებას მასობრივი კრიტიკა მოყვა და ჩემი აზრით ესეც იმაზე მიუთითებს, რომ ანუ უკვე აღარ არის ისეთი დამოკიდებულება ქალი სპორტსმენების, ქალი ფეხბურთელების მიმართ და იცვლება ეს დამოკიდებულება. როდესაც საუბრობთ უსაფრთხოებისა და დაცულობის განცდაზე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სივრცე ამ შემთხვევაში არის მოედანი და გუნდი, სპორტული გუნდი, ერთ-ერთი გახმაურებული საქმე ბოლო თვეების განმავლობაში არის სექსუალური შევიწროებისა და ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაციის საქმე. კარგია, რომ ამ თემაზე ასე ხმამაღლა დაიწყეს საუბარი გოგონებმა, რადგან ხშირად სწორედ ეს ხდება მიზეზი, თუ რატომ ანებებს ძალიან ბევრი გოგონა ფეხბურთის თამაშს ან სპორტის სხვა სახეობას თავს, იმიტომ რომ ვერ საუბრობს სექსუალური შევიწროების იმ ფაქტებზე, ან ფსიქოლოგიური, ფიზიკური თუ სექსუალური ძალადობის იმ ფაქტებზე, რასაც განიცდის თვითონ ან თავისი თანაგუნდელი. ლანჩხუთის გოგონა ფეხბურთელების მაგალითი იქნება, იმედი მაქვს, რომ იქნება ბევრი გოგოსთვის რაღაცა ფიძგის მიმცემი. მათი ადგილი არის ამ ცირცეში და მათ უნდა მოითხოვონ ეს ადგილი პირველ რიგში, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვაქვს. თუ თავად ქალები არ შეცვლით ამ რეალობას, სხვა უბრალოდ ამას არ გააკეთებს. სწორედ ეს არის მთავარი, რომ მიუხედავად ამ წნეხისა, სტრესისა, მაინც ვიპოვოთ და იპოვონ გოგონებმა დამატებითი ძალები, რომ გაყვნენ თავიანთ ცურვილებს და აუცილებლად მიაღწევენ წარმატებას. აუცილებლად, როდესაც იციან რისკეთება უნდათ, აუცილებლად იპოვიან შესაბამისად ადგილებს. უბრალოდ გარემოც უნდა იყოს შესაბამისად უსაფრთხო, შესაბამისად დაცული, შესაბამისად თანასწორი. უნდა მიუწვდებოდეთ ხელი ყველა იმ ტექნიკურ, ფინანსურ თუ სხვა სახის სიკეთეებსა და სარგებლებზე, რაც უპირობოდ არის განკუთვნილი და გამოყოფილი ბიჭი კაცი სპორტსმენებისთვის. ეს იყო ჩვენი ვლოგის პირველი თემა, ქალთა ფეხბურთი, ქალთა სპორტი. იმედი მაქვს, რომ შემდეგი ასეთი საუბარი იქნება უფრო პოზიტიური და უფრო ნაკლები პრობლემებზე მოგვიწევს საუბარი და უფრო ხელშესახები ცვლილებები გვექნება გოგონებო გისურვებთ წარმატებას. და იმედი მაქვს, რომ ამ სტადიონზე უფრო მეტი გოგონა და ყველა სტადიონზე უფრო მეტი გოგონა ითამაშებს ფეხბურთს.